საპროცედურო საკითხთა კომიტეტი დღეს არის 6:00-ზე ჩანიშნული და სწორედ 59 ოპოზიციონერი დეპუტატის საკითხს საპროცედურო საკითხთა კომიტეტზე სწორედ ამ დროს იმსჯელებენ. ქართული ოცნების დეპუტატები ამბობენ, რომ არის აზრთა სხვადასხვაობა, შეუჩერონ თუ არა მათ მანდატები ოპოზიციონერ დეპუტატებს და სწორედ ერთი შეხვედრა სანამ გამოიმართება კენჭის ხრა, ანუ ორთებერვალს უნდა გამოიმართოს მართველი გუნდის შიგნითაც უმრავლესობა იმსჯელებს ამ საკითხთან დაკავშირებით და სწორედ ასე გავლენ უკვე საგაზაფხულო სესიაზე, სადაც პირველივე სხდომაზე კენჭი უნდა უყარონ სწორედ აი ამ საკითხს. საკითხი დგას მარტივად. გადაწყვეტილების მიღება დამოკიდებულია მათ განცხადებებზე, მათ საბოლოო პოზიციაზე. ირჩევენ ისინი გზას საბოტაჟის მიმართულებით, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მათ შეუძლებათ უფლებამოსილება და ჩვენ ხარს დაუჭერთ მათთვის უფლებამოსილების შეწყვეტას. იმ შემთხვევაში თუ ისინი გადაწყვეტენ, რომ აირჩიონ გზა დემოკრატიის სასარგებლოდ და ამით არ მიიწებონ იარლიყი, რომ ისინი არიან ოპოზიციური ჯგუფები, რომლებიც საქართველოში საპარლამენტო დემოკრატიას ძირს უთხრიან, მაშინ ამ შემთხვევაში ისინი შეინარჩუნებენ მანდატებს. კარები არ უნდა დაიხუროს. რაც არის შესაძლებლობა იქნას მაქსიმალურად გამოყენებული, რათა ოპოზიცია შემოვიდეს პარლამენტში. ჩემი მოლოდინი არის, რომ მაქსიმალურად ღია იქნება ეს კერძის ხრა, ასე რომ აი დღეს დღის განმავლობაში ეს გადაწყვეტილება უკვე იქნება მიღებული და გაცხადებული. რაც შეეხება თავად ოპოზიციონერ დეპუტატებს, რომელთა მანდატის გაუქმებაზეც სწორედ ერთპარტიულმა პარლამენტმა უნდა იმსჯელონ, ისინი ამბობენ, რომ პოლიტიკური იქნება ეს გადაწყვეტილება, რასაც ქართული ოცნება მიიღებს. ისინი არ აპირებენ საკანონმდებლო ორგანოში შესვლას, გამომდინარე იქიდან, რომ გაყალბდა 2021 წლის არჩევნების შესაბამისად. სწორედ ქართულმა ოცნებამ მიითვისა მათი ხმები და ასეთ პარლამენტში მათ მუშაობას აზრი არ აქვს. ხელისუფლება უნდა ჩამოყალიბდეს და მიიღოს დროულად ეს გადაწყვეტილება. ჩვენ არ ვაპირებთ უკან დახევას. ჩვენც უკან დგას საზოგადოება, ელექტორატი, მათი მოთხოვნა, რომ ამ ქვეყანაში გაყალბებული არჩევნების შედეგად პოლიტიკური კრიზისი შეიძლება გადაძეს ხოლოდ ახალი საპარლამენტო არჩევნების გზით. მანდატების გაუქმების მოთხოვნით ჩვენმა არჩეულმა დეპუტატებმა და პარტიამ ევროპულმა საქართველომ სხვა ოპოზიციურ გაერთიანებებთან ერთად მიმართა დიდი ხნის წინ ამ პროცესის გაწელვას ერთგვარი ყოველ პარლამენტის გაპატიოსნების წელობა და ჩვენ ამას დიდ მნიშვნელობას არ ვანიჭებთ. რაც შეეხება საერთო ოპოზიციურ აქტივობას და ევროპული საქართველოს აქტივობას, ის არის ორიენტირებული პოლიტიკური კრიზისიდან გამოსვლაზე. ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ კონსტიტუციით დადგენილ ფარგლებში ბრძოლას, მაგრამ ახლა უფრო უკომპრომისოდ და უფრო მონდომებით, იმიტომ რომ თუ ხელისუფლება გაუქმა არჩევნები, თუ მიიტაცა ძალაუფლება, მიიტაცა სასამართლომ, მხოლოდ ერთი გზა რჩება, ქუჩა და ბუნებრივია, სხვა სფეროებს ვერ გავაკეთებთ გარდა იმისა, რომ მშვიდობიანი აქციები თუ აიძულოთ ხელისუფლებას წარმოვიდეს კომპრომისი. არ არის გამორიცხული, რომ ქართულმა ოცნებამ თავისუფალი კენჭის ხრა გამართოს, ან მეორე საკითხი, რომ სწორედ კენჭის ხრაზე ჩააგდოს მანდატების საკითხი. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვიცით მოლოდინი არსებობს მეხუთე რაუნდის ჩატარების და სწორედ ერთ-ერთი ბუნებრივია ხელის შემშლელი ფაქტორი იქნება სწორედ ის, რომ ოპოზიციას თუ გაუქმნებს მართველი გუნდი მანდატებს. აი ასეთი დილემის წინაშე დგას ახლა ქართული ოცნება ერთის მხრივ, მეორეს მხრივ არის წითელი ხაზი მისთვის რიგარეში არჩევნები და ოპოზიცია სწორედ აი ამ რიგგარეში არჩევნების ჩატარებას ითხოვს.